Tika jamburia kortsilistvis mzadebaa 18 წლის მომღერალი წელს სტუდენტი გახდა და მალე მისი ცხოვრების ყველაზე საპასუხისმგებლოდ ხედადგება. Tika jamburias რჩეული 19 წლის bekas ოფერია, რომელთანაც მომღერალს 4 წლიანი ურთიერთობა აკავშირებს. Როგორ ემზადება წყვილი kortsilistvis და რა საჩუქარს მიუძღვნის მეჯვარე nini karseladze ახლა დაქორწინებულებს ნახეთ ლირიული ჩანახატი ჯეირანის შემსრულებელზე მარი კუბლაშვილის სიუჟეტი. Tika jamburiam წითელ პერანგა ბიჭი ჯეირანი სიმღერიდან 5 წლის შემდეგ იპოვა 4 წელი ერთად და ახლა მისი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ახლოვდება. ჯვრის წერამდე ორი თვით ადრე ქორწილის დეტალებს მომავალ მეჯვარესთან ერთად გეგმავს. თაყვანის მცემლებისთვის ჯერ კიდევ პატარა Tika უკვე დიდია. ქართული ასტარდის ვარსკვლავის რჩეული მასა 1 წლით უფროსი 19 წლის bekas ოფერია. ანუ რო გითხეთ ძალიან დიდი ხნის დაგეგმილი იყო არა როგორც დეკემბერში მთხოვა ხელი. ჯერ ველდებოდით არამ დაამთავრებდი სკოლას. მე სანამ ჩავაბარებდი და ანუ არც ჰქონდა ბოლომდე გადაწყვეტილებული და ისე ცფაც რაღაცნაირად მოხდა რომ გადაწყვეტეთ ორივემ რომ ეს გავაკეთებინა. იმ დღეს ვეუბნებოდი Tikas, რომ ჩემი ქორწილისთვის ალბათ ესე არ მომემზადები, როგორც Tikas ქორწილისთვის ვემზადები. ძალიან ნერვიულობ ყველანი. გვინდა რომ გამოვიდეს ისეთი ქორწილი, როგორც არ ყოფილა ჯერ. Sanam tetr kabas moergebs da khelshi taigus daijers tsin qoladze sasiamono protsesi sakortsilo samzadisielis ganuqrali megobrebis azrebi khshirad ertmanets aremtkhveva tumsa udavoa rom kortsili grandiozuli da qolatskan gamorcheuli unda igos minda da zalyan ghiats tskves bekasats zalyan undoda da nu iqas chveni otsneba vro periodi mkhva iseti ro ver davamtkhvet amins da amitom albat vro დარბაზში გვექნებას საქმე. ჯერჯერობით არიციან ვისმიანდობენ ყველაზე მთავარ საქორწილო კაბას საგანგებო Tikas-თვის ქართველიან უცხოელი დიზაინერის შექმნის. ბოლო ერთი თვეა ზივართ ხედვართ და ნახულობთ ინტერნეტში, ჟურნალებში როგორი კაბა გვინდა. როგორც Tikas როგორი უნდა, მაგრამ ჩვენო მეგობარმა ბიჭოვან დიზაინერმა ბიჭოვან გამოგვიგზავნა ესკიზები ლონდონში არის და ალბათ რაღაცა შევაჯამებთ და გამოვა ისეთი როგორც Tikas უნდა. გინდა გრანდიოზული კაბა. ძალიან დიდი, ისეთი როგორც არავის არ ქონია. განსაკუთრებულ დღეს მეჯვარისგან საჩუქარიც განსაკუთრებული და თან სიმბოლური იქნება. საკუთარი სიმღერა nini karseladzisgan. სიმღერა იქნება ერთ-ერთი საქართველოს საჩუქარი. რატო გადავწყვიტეთ და რა ვიცი, განსხვავებული დღეა და განსხვავებულ რაღაცებს ვაკეთებთ. ერთი დიდი კონცერტი იქნება მაგრამ Tikas კონცერტი. ამ ყველაფრისთვის წელს ორი თვე რჩება. ქორწილის შემდეგ კი Tika jamburias წინ კიდევ ერთი არანაკლებ საპასუხისგებლო დღე. იურმალა შესარჩევი ტური ელოდება.